გავამარჯვებთ. ეხლა მოკლედ ყველა მეგობარს გავამარჯვებთ. როგორც სიმონი თქვა, ჩემ მეგობრებს ვაგვიწერებ და არ მიყენენ, მათთან ერთად ყველა მეგობარს დაგილოცავ. ყველა საკმაო მეგობარი. იგივე ეწერა ნატასაც იმას მეუბნებოდი, ყველა ჩვენთაგან კიდე სხვაგანაც აყავ კაცი მეგობარი, ხო არის ისე რომ არ იცნობენ ის, მაგრამ უფრო მეტი საერთოდ არის ხალხი, ვისაც ჩვენ არც ერთი არ ვიცნობთ, მაგრამ ადამიანია, ვინც მეგობრის ფასი იცის, მეგობრობა შეუძლია. არ არსებობს საქართველო პატარაა და ეგეთ კაცთან ყოველთვის შეიძლება შეხვედრის მომენტშივე დავმეგობრდები. პოტენციურად ჩვენი მეგობარია. რა თქმა უნდა. გაუმარჯოს ყველა იმ ადამიანს, გაუმარჯოს. ვინც იცის ამ სიტყვის მნიშვნელობა. ნატა გაუმარჯოს? დაგილოცავთ მეგობრებს, მადლობა. ჩემ მეგობრების დღესდღეობისთვის და რავი, მაგრად ვიყავით, კარგად ვიყავით. გაგიმარჯოს, ვანიჩკა, გაგიმარჯოს. ხო, ვცდი რაც შას.